მოგესალმებით. დღეს ოთხშაბათია, ჩვენი ლექციების კურსის ალგებრა და მათემატიკური მოდელები ეკონომიკაში მეორე ლექცია. პირველი ლექციის შემდეგ მაინც აწყობა იყო სიტუაციის, ჩვენ რაღაცები გავასწორეთ, მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ შემდეგი ოთხშაბათიდან აბსოლუტურად სხვა ვითარებაში ვიქნებით. საუკეთესო კამერა შევიძინეთ, დაფები გაბარებულია და აი ცარცისთვის კლასიკური დაფები კვირისთვის მზად იქნება, ოთხშაბათისთვის ყველაფერი გამზადებული იქნება, ამიტომ ჩვენ გადავალთ ლექციების წაკითხვის კლასიკურ ატმოსფეროში, კლასიკურ რეჟიმში და რაკი დღეს ჩვენ გვიწევს ისევ იმ გარემოში, მაგრამ გაუმჯობესებულ ტექნიკურ პირობებში მუშაობა დავიწყოთ. მე მოკლედ რომ არ გავიმეორო პირველი ლექციის რამეები, მხოლოდ ერთს ვიტყვი, რომ ვისაც აინტერესებს მოდელირება როგორ ხდება, როგორ არის დაშვებები, როგორ კეთდება, რა უნდა გამარტივდეს, როგორ უნდა აისახოს რეალური ობიექტიდან, როგორ გადავიდეთ იმ საანგარიშო მოდელზე, რომელზეც მუშაობა შესაძლებელია. ეს არის აბსტრაქციები, მაგრამ ეს უნდა იყოს გონიერი აბსტრაქციები, რომელიც ჩვენ საშუალებას მოგცნობს. სწორედ ამის გამო შევისწავლოთ ის, რატომ არ არსებობს ერთი მოდელი. ცხადია, ვერ იარსებებს ერთი მოდელი იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ მრავალფეროვანია საკუთრივ ეკონომიკა, ისევე როგორც სხვა რამ, უამრავი პროცესი მიდის, თუ თქვენ გინდათ ყველაფერი ერთად შეისწავლოთ, ეს უბრალოდ არ გამოვა. ამიტომ სწავლობენ კონკრეტულ ობიექტებს, კონკრეტულ პროცესებს და ამიტომ გასაგები არის მრავალი მოდელი, მაგრამ პრობლემა არა მოდელის მრავალფეროვნება, არამედ რამდენად სწორია ეს მოდელი და რამდენად აისახება ის პროცესი, რომელსაც ჩვენ სწავლობთ. 25 გვერდიდან 39 გვერდამდე ჩემს წიგნში ეს ყველაფერი არის. ძალიან დეტალურად, რაც შეეხება მატრიცებს, მე სპეციალურად მოვიტანე განტმახერის ფუნდამენტალური წიგნი მატრიცების თეორია. აქ არის ის, რასაც ქვია არაუარყოფითი მატრიცების თეორია. საქმე ის არის, რომ მატრიცების თეორია, რა თქმა უნდა, წრფივი ალგებრის შემადგენელი ნაწილია, მაგრამ მე საკმაოდ სოლიდურ უნივერსიტეტებშიც კი წრფივი ალგებრის კურსებში ვერ ვნახე ისეთი გამონაკლისების გარდა ისეთი პროგრამა, სადაც ამ ნაწილს მატრიცების თეორიასა ექცეოდეს ყურადღება, იმიტომ უბრალოდ არ ეტევა, ამიტომ ვისაც ჭირდება ეს ყველაფერი უკვე სერიოზულ ლიტერატურაზე გადია. გასაგებია, რომ პროდუქტიული მატრიცები და არაუარყოფითი მატრიცების თეორია ქართულ უნივერსიტეტებში პრაქტიკულად მით უმეტეს ეკონომიკურ სპეციალობებს არ ისწავლება, მაგრამ ჩვენ რაც გვჭირდება ყველაფერს ავიღებთ. რომ არ მოკლედ ჩამოვაყალიბოთ მთავარი, იმიტომ რომ ჩვენ დღეს ძალიან სერიოზულ შედეგების ანალიზზე უნდა გავიდეთ. მე უბრალოდ შეგახსენებთ მოკლედ იმას, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ და მეც მჭირდება, რომ ლოგიკური ბმა გავაკეთო დღეს უკვე გავაგრძელო ლექცია. ჩვენ ვიხილავთ ჩაკეტილ ეკონომიკას. ეხლა როგორ აიცით, რეალური ეკონომიკას ლეონტიევმა გაუკეთა აბსტრაგირება. ჩვენ ვიხილავთ ჩაკეტილ ეკონომიკას. ანუ აქ არ არის საუბარი, რომ იმპორტი არის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ ვიხილავთ უსასრულოდ დაყოფად პროდუქტებს, საქონელს. ანუ უსასრულოდ ან დაყოფადი პროდუქტის საქონელი ნიშნავს იმას, რომ თქვენ რომ გაყოთ ის, მისი თვისებები არ შეიძლება. მაგალითად, პური გაყოფადია, იმიტომ რომ თქვენ პური გაჭრათ შუაზე, მას თავისი ფუნქცია ექნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ თქვით, რომ გვაქვს ლეონტიევის ერთ-ერთი ყველაზე დიდი დამსახურება არის, რომ მან ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკაზე დაკვირვებით, რომელიც მთლიანობაში არ იყო აღწერილი, მან მოახერხა, რომ გამოეყო სუფთა დარგები. ანუ დარგი, სუფთა დარგი მან დაარქვა
ეკონომიკის დარგს, რომელიც უშვებს ერთი ტექნოლოგიით, ერთი სახის პროდუქციას და ასეთი დარგი სულ იყო მის მიერ გამოყოფილი 1, 2 და ასე შემდეგ n დარგი. გასაგებია რომ n დარგი თუ იყო აგრეთვე შესაბამისი n პროდუქცია. თითეული დარგის მიერ გამოშვებული პროდუქცია ჩვენ აღვნიშნეთ x1-ით, x2-ით და ასე შემდეგ xn-ით. უბრალოდ მე შემიძლია ასე დავწერო x1, x2, xn და ეს პროდუქცია, რომელიც არის პირველი დარგის პროდუქცია, მიდის არა როგორც ამ დარგის პროდუქციის წარმოებაზე, არამედ მიდის სხვა დარგების პროდუქციის წარმოებაზე. ესე იგი, მე რომ დავწერო ეხლა ბალანსი, მექნება ასეთი. x1 პროდუქცია, რომელიც პირველმა დარგმა გამოუშვა, z1 x1, ანუ პროდუქციის რაღაც ნაწილი x1 დარგში წარმოებული მოხმარდა ისევ x1 დარგის პროდუქციას. პლუს ანდა შემიძლია ასე ვთქვა, ჯერ x1 არ მინდა, z1 პლუს მეორე დარგს მოხმარდა z1 2 პლუს და ასე შემდეგ plus z1n. პირველი დარგის პროდუქცია წავიდა ყველგან. ცხადია, ყველაფერი რომ ისევ საწარმოო დანიშნულები დახარჯული იყო, წარმოებას აზრი არ ექნებოდა, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს ბოლო მომხმარებელი, ეს არის მოსახლეობა, შინამეურნეობები, ფირმები, სახელმწიფო, ამიტომ ის რაც მოიხმარება საბოლოო მოხმარების სახით პირველი პროდუქციისა, დავარქვით მაგას W1. და ასე შემდეგ, რომ ჩამოვწერო ახლა xn იქნებოდა zn1, zn2 პლუს და ასე შემდეგ zn plus w. რა შენიშნა ლეონტიევმა? ლეონტიევმა ისე შეარჩია დარგები და ეკონომიკის განვითარების იმ ეტაპზე, რომელიც ძირითადად ომის შემდგომი პერიოდს ეხებოდა, როდესაც ზრდა მიმდინარეობდა მოცულობების, იზრდებოდა როგორც წარმოებული პროდუქციის მოცულობა, ისე მოხმარებები, მან შენიშნა, რომ ფარდობა მოდი ესენი ასე რო არწერო, ij-ს დავარქმევ ამას, სადაც ij იცვლება 1, 2 და ასე შემდეგ. n გავარბენინებ ყველას, მაგალითად, ის თუ დავაფიქსირებ 1-ს, j-ს გავარბენინებ ყველას და მიქნება აი ეს, რაც დავწერე აქამდე, ის შევცვლი მეორეს, გავარბენინებ j-ს და მივიღებ მეორეს და ის თუ გავუტოლებ n-ს, გავარბენინებ და მივიღებ აი აქამდე. მან შენიშნა ასეთი რამ, რომ აი ამის ფარდობა x j-სთან იყო თითქმის დროზე დამოუკიდებელი და იყო
მუდმივი სიდიდე. ეხლა მოდით დავშიფროთ, რაც ნიშნავს AIG. დავუშვათ A11. A11 იქნება, მოდით აი ასე დავწერ Z11 X1-ზე უდრის A11. ესე იგი, თუ X1-ის ამ საქონლის წარმოებაზე დაიხარჯა მისი პროდუქცია ამდენი, თუ გავყოფ პროდუქციის წარმოებით მოცულობაზე, მე მივიღებ ერთეულოვან პროდუქციაზე დანახარჯ. ესე იგი, A11, ანუ ასე ყველა ინდექსი რო გავირბინო, AIG ეს არის სწორედ მუდმივი სიდიდეები, კონსტანტები და ის მეუბნება შესაბამისი დარგების ერთეულოვან პროდუქციაზე დახარჯულ საკუთარ და სხვა დარგების მოცულობას. ესე იგი, ეხლა მე რომ აი ეს გამრავლებული ამაზე მე მაძლევს ამას, ეხლა მე ასე ვიზამ, რომ ერთეულოვან პროდუქციაზე რატომაც რა კი არის AIG, მე დავდგები და ასეთ რამეს დავწერ. X1 ჩემთვის იქნება A11 X1 პლუს A12 X2 პლუს და ასე შემდეგ A1N X1 პლუს W1 და ასე შემდეგ X1 ეს იქნება AN1 X1 პლუს AN2 X2 პლუს ANN X N plus WN. აი ასეთი N რაოდენობის განტოლებათა სისტემა მექნება. ეხლა მე შემიძლია უკვე ეს ჩავწერო ასეთნაირად. თუ მე X ვექტორს დავარქმევ აი ამ კომპონენტებისგან შემდგარ ნაკრებს და ვექტორი გითხარით რაც არის, ეს არის გარკვეული მოწესრიგებული ნაკრები კომპონენტებისა, აუხსენი კიდევაც მაღაზიიდან ჩანთაში რაღაცები როცა არის ჩაწყობილი, მოიტანეთ სახლში, ეს არის ვექტორი, სადაც თქვენ შეგიძლიათ ჩამოთვალოთ რა იყიდეთ. თუ საბოლოო მოხმარების ვექტორს აღვნიშნავ W1-ით, W2-ით და ასე შემდეგ WN-ით, მაშინ მე გამომდის ასეთი მატრიცა კოეფიციენტების, ანუ დანახარჯების მატრიცა, რომელიც შემიძლია აღვნიშნო აი ასეთნაირად, რაც ბუნებრივად არის A11, A12, A1N და ასე შემდეგ AN1, AN2 და ასე შემდეგ ANN. ესე იგი, აი ეს წყობა განტოლებისა მე შემიძლია ახლა შემოღებული ვექტორების სახით შემიძლია ჩავწერო ასეთნაირად. ამას მე დეტალურად გავაკეთებ, იმიტომ რომ აუცილებელია ჩვენ ის რასაც მე ნაირსახეობებს ჩავწერ, რომ ყოველთვის გქონდეს
ყურადღების ქვეშ. ესე იგი, მე ვწერ წარმოებული პროდუქციები ყველა დარგში, ანუ x ვექტორი გამრავლებული, მოდიში, გამრავლებული x ერთზე, ანუ ვექტორზე ისევ და პლუს აქ მე ის დავწერე როგორც მატრიცის გამრავლება, ვექტორის გამრავლება მატრიცაზე, ეს არის პირველი კომპონენტი ამაზე, პლუს ეს გამრავლებული ამაზე, პლუს ეს გამრავლებული ამაზე, მივიღებ პირველ სტრიქონს და ასე შემდეგ. ეხლა მე შემიძლია უკვე აი ეს ჩავწერო იმ აღნიშნების შესაბამისად ასეთნაირად. x მოდი უფრო კარგ ფერს ავიღებ. x ვექტორი უდრის a მატრიცა გამრავლებული x ვექტორზე პლუს w ვექტორი. გინდეს ჩამიწერია, არის აბსოლუტურად ერთნაირი. მაგრამ როდესაც მე ვექტორულ მატრიცული სახით წერ, ყოველთვის თქვენ სურათი უნდა გქონდეთ ასეთი. ეს არის. აქ გასაგებია ნაკლები ინფორმაცია, თუ მე ეს არ მესმის რა. მაგრამ მე შემიძლია ეს კიდევ ასეთნაირად დავწერო. კოორდინატებში x იური, ან x ჟიური, სულ ერთია, ეს იქნება a i ჟიური პლუს ამდე შემიძლია ესე დავწეროთ, უფრო იოლი იქნება i ჟიური გამრავლებული x ჟიურზე ხო, x ჟიურზე პლუს w ჟიური. სადაც i ჟ იცვლება 1-დან 2 და ასე შემდეგ. გითხარით, is დავაფიქსირებ 1-ს, ჟის გავარბენინებ 1-დან n-მდე, ესე იგი, აი ეს ჩაწერა და ეს ჩაწერა არის აბსოლუტურად იდენტური ჩაწერები. თუ მე ასე ცალკეული კომპონენტის მიხედვით წერ, ანუ მე ახლა ეს დავწერე, აი ეს შემოკლებულად. ეს იქედან დავწერე ეს. აქედან აღნიშნებით დავწერე ვექტორული და აქედან დავწერე ეს. მე რა თქმა უნდა ამხელა აღნიშნებიანი განტოლებები და გამოსახულებები რო ავწერო, ან მატრიცულად ჩავწერ მას ვექტორულ მატრიცული სახით, ან კოორდინატებში ჩავწერ, მაგრამ ყველა შემთხვევაში მე სურათი უნდა მქონდეს, რომ ამაზე მაქვს საუბარი. იმის და მიხედვით რამხელაა i და ჟ. აი ჩვენ რაც მივიღეთ, ეს ანუ იგივეა, აი ეს არის ლეონტიევის მოდელი. ანუ როგორც მას სხვანაირად უწოდებენ, დანახარჯები გამოშვების ვექტორი. რა გამოვიდა? მე უნდა მქონდეს ცხრილი, ამის დათვლა ყოველთვის შეიძლება. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ შეერთებულ შტატებში სხვა ქვეყნებიც
ეს დანახარჯების მატრიცები მოიცემა ყოველწლიურად და იმისათვის მე რომ ვიმსჯელო ეკონომიკის აუკარგიანობაზე იმუშავებს ეს ეკონომიკა თუ არ იმუშავებს თუ იმუშავებს სიცოცხლის უნარიანია ანუ ეფექტურია მაშინ აქ ყველაფერი გარკვეულია აი მე მაქვს ერთადერთი ეს ცხრილი მატრიცა A ეს ახლა კონკრეტულ ციფრებში რო დავწერო მექნება რიცხვებიანი ცხრილი და ამის მეშვეობით უნდა ვიმსჯელო ეკონომიკაზე საკმაოდ ჩლუნგი რამეა ციფრებია ციფრებიდან ბევრი რამის გაგება არ შეიძლება თუ რაღაც ლოგიკური კავშირები არ იქნა ხო სწორია აი ჩვენ გადავდივართ ამ მოდელის შესწავლაზე ჩემი მთავარი კითხვა არის რომელზეც პასუხის გაცემა უნდა ვისწავლო იმუშავებს თუ არა ასეთი ეკონომიკა და მე გარკვეული მონაცემების და ახსნების შემდეგ გადავალ ძალიან უცაშველოდ საინტერესო აი მეცნიერულ დასაბუთებაზე იმისა თუ რატომ ვერ იმუშავა და რატომ არ შეიძლებოდა ემუშავა საბჭოთა ეკონომიკას მას აღმოაჩნდა გარკვეული სასიცოცხლო პერიოდი როდესაც ის აღორძინების გზაზე იყო დაახლოებით 30-იან წლები ინდუსტრიალიზაცია და ასე შემდეგ მაგრამ შემდეგ მოხდა მთელი რიგი ფაქტორები რამაც მისი შესაძლებლობების ზღვარი ამოწურა და ჩვენ რომ იდეოლოგიურ მარაზმებში და რაღაც შეფასებებში არ ჩავეფლოთ ჩვენ გვჭირდება ზუსტი დასაბუთება თუ რა პრობლემასთან მქონდა საქმე აი ამისთვის ვემზადებით ჩვენ ახლა გასაგებია აი ჩემი ლეონტიევის მოდელი სტატიკური ანუ ეს თავარი სახე ან ეს გასაგებია და მატრიცა A რომელიც არის დანახარჯების მატრიცა მოდით ასე დავარქვათ მას როგორც უწოდებენ ეხლა მე ცოტა ერთ ნაბიჯს გადავდგამ და მოვიქცევი ასეთნაირად ეს მე დეტალურად მინდა რომ წარმოიდგინოთ აქ რთული არაფერი არ არის აი ძალიან დეტალურად გავაკეთე ეხლა მე მინდა ყველა ნაბიჯი იმიტომ რომ ჩვენ ამას მერე ყოველგვარი ახსნების გარეშე გავიმეორებთ მოდით მოვიქცეთ ასეთნაირად ეს გადმოიტანოთ აქეთ ანუ მე მექნება x ვექტორს მინუს a ვექტორი a მატრიცა გამრავლებული x ვექტორზე უდრის ეს ჩვენთვის არის როგორც ვიცით საბოლოო მოხმარება ანუ ისეთი W1 W2 და WN უნდა აწარმოოს ეკონომიკას რომელიც თავის მოსახლეობას სჭირდება ყველაზე მეტად სჭირდება შეიძლება მოხდეს ასე რომ W1 კი აწარმოება რაღა W კი აწარმოა ანუ ეს ვექტორი მაგრამ აქ ისეთი კომპონენტებია რომელიც მოსახლეობისთვის საჭირო არის ცოტა ესე შეიძლება იყოს ცხადი ასეთი ეკონომიკა ეფექტური ვერ იქნება ხო სწორია ამასაც პასუხი ჩვენ უნდა გავცეთ და უნდა გავცეთ ძალიან დეტალურად ეხლა ნახეთ მე მინდა x ვექტორი რა კი აქ არის გავიტანო გარეთ მაშინ მე მრჩება რაღაცა მინუს a მატრიცა ეხლა ყველას გახსოვთ სკოლიდან მე გავიმეორებ იმას a მინუს bx თუ გაქვთ თქვენ ბოდიში ba ჩვენ ვიქცეოდით ძალიან მარტივად ამას დავწერდი ასე a-ს გავიტანდი და 1 მინუს b მექნებოდა
მაგრამ ეს სკალარული რიცხვი, სკალარი რა არის? ერთი რიცხვით რომ გამოისახება სიდიდე, ჩემი წონა, სიმაღლე და ასე შემდეგ. მაგრამ მე როცა ვექტორი გამაქვს გარეთ, აქ ერთიანს ვერ დავწერ, აქ უნდა დავწერო ერთეულოვანი მატრიცა. ანუ მე შემიძლია გავაკეთო ასეთნაირად. ერთეულოვანი მატრიცა ეს არის მატრიცა, რომლის დიაგონალზე დგას ერთები, ხოლო ყველა სხვა ელემენტი არის ნულის სტოლი. ეს იყოს მოდით n რაოდენობის და აი დიაგონალური მატრიცა. ესეც არის n-ის, ანუ n წკრივი მაქვს, სტრიქონი მაქვს და n სვეტი მაქვს. ერთეულოვანი მატრიცა. ეხლა თუ მე ერთეულოვან მატრიცას, როგორც ამ მატრიცა ხელმარცხნივ x ვექტორისა, ისევე უნდა დავუწერო ამას აი ეს. ერთეულოვან მატრიცას თუ მე გავამრავლებ x ვექტორზე, x1, x2 და ასე შემდეგ xn, შეხედეთ რა გამოვა, 1 გავამრავლოთ x1-ზე, პლუს 0 გავამრავლოთ x2-ზე, პლუს 0 გავამრავლოთ xn-ზე. ანუ მე დამრჩება x1. შემდეგ თუ მეორეს გავამრავლებ იგივე ვექტორზე, მე მეორე სტრიქონს 0 გამრავლებული x1-ზე, 1 გამრავლებული x2-ზე და ასე შემდეგ. ესე იგი მე ეს იგივე x ვექტორია. ეხლა გასაგებია, თუ მე x გავიტან გარეთ, მე მექნება ასეთი სურათი. e minus a უდრის w-ს. და მოდით ამას აქვე მიუწერ, ეს უკვე აღარ მჭირდება. ეს მე მქონდა, ეხლა მე გამიჩნდა ასეთი რამ. x, ანუ d, ეს აუგნიშნე d-თი, d მატრიცა გამრავლებული x-ზე უდრის w-ს. ეს ამოცანა, მოდი ამას პირველი ნომერი დავაწეროთ, ამას დავაწეროთ მეორე ნომერი. ეს ერთი და იგივეა, ოღონდ სხვადასხვანაირად მაქვს დავაგებული. თუ ამ მატრიცა აუცილებლად არის დადებითი, ასე ხო? აბით. ასე ლურჯით ხო? კარგი. ესე იგი, ნახეთ, ამ მატრიცა რაებია? ანუ ეს არის პროდუქციის ერთეულზე დახარჯული თითეული დარგის პროდუქციის წილი. ესენი ვერაფრით ვერ იქნება უარყოფითი რიცხვები. რას ნიშნავს ახლა მე ვთქვათ რაღაცის წარმოებაზე დავხარჯე უარყოფითი რიცხვი, ხო? ანუ არ გავდივარ ჩემი მოდელიდან, ჩაკეტილი ეკონომიკა მაქვს. ესე იგი, შეიძლება ზოგიერთი კოეფიციენტი იყოს 0. ამიტომ ყოველთვის მეტია ანტოლი 0-ზე. აი, ასეთ სიდიდეებს, როცა ქვია არაუარყოფითი სიდიდეები. ნახეთ, ის შეიძლება იყოს 0, შეიძლება იყოს 0-ზე მეტი
მაგრამ ის ვერ იქნება უარყოფითი. ესენი არიან სიდიდეები არის არაუარყოფითი სიდიდეები. შევხედოთ დუბლივე ვექტორს. ეს არის საბოლოო მოხმარებისთვის წარმოებული პროდუქცია. ხო სწორია? პირველ დარგში, მეორეში და ასე შემდეგ. ნუ ახლა რომელიღაცა შეიძლება იყოს ნული, მაგრამ აქ აღარ აღწევ. ნული თუ არ არის, არ იწარმოება. ამიტომ ყველა შემთხვევაში დუბლივე i მეტია ნულზე. i იცვლება 1-დან. აი ასეთნაირად ჩაწერილ სიდიდეებს ქვია დადებით. ესე იგი, თუ ამ მატრიცის დანახარჯების მატრიცის ელემენტები არის არაუარყოფითი, აქედან მიიღო მატრიცების თეორიამ არაუარყოფითი მატრიცების თეორია, იმიტომ რომ მისი ყველა ელემენტი ასეთია. ან ნული, ან დადებითი სიდიდე. მაგრამ არავითარ შემთხვევაში უარყოფითი. ის კი დადებითია. ეხლა დავაკვირდეთ, რას წარმოადგენს D მატრიცა. A მატრიცა გავარკვიეთ. ეს არის A მატრიცა არის არაუარყოფითი მატრიცა. ეხლა გავარკვიოთ, რას წარმოადგენს D მატრიცა. ჩვენ გვაინტერესებს D მატრიცა. რა არის? D მატრიცა არის S minus A. ერთეულს, ანუ იქ ხო ერთეული მიზის, გამოკლებული A1 დიაგონალზე არის, ნიშანი რა ექნება ვერ გეტყვით. მაგრამ ყველა არადიაგონალური ელემენტი D მატრიცაში, ანუ ჩვენ რა გვაქვს? D, I, J, სადაც I, J იცვლება 1-დან n-მდე. ყველა არადიაგონალური ელემენტი იქნება უარყოფითი. D, I, J ნაკლებია ანტოლი 0-ზე, თუ I არ უდრის J-ს. რადგან I თუ უდრის J-ს, დიაგონალური ელემენტი მექნება. და დიაგონალური ელემენტის შესახებ გააჩნია რა მექნება? 1-ს მინუს A1, 1-ს მინუს A2, 1-ს მინუს AN გააჩნია სიდიდე n-ისა, როგორი იქნება. აქ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა, რომელიც შემდეგ უნდა უპასუხო, მე მივიდე იქამდე. რა მოხდება თუ A, I, J-დან რომელიმე ამ კოეფიციენტებიდან 1-ზე მეტია? დავიმახსოვროთ ეს კითხვა, ნამეტანი ცუდი კითხვაა, იმიტომ რომ ყველაფერს აყირავებს და ჩვენ რომ არ აგვეყირაოს ახლა რაიმე, ჩვენ ვიმახსოვრეთ ამას, იმიტომ რომ მე უნდა გავშიფრო ყველაფერი, მართალია მათემატიკური ფორმულები დავწერე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ცხადად ვსაუბრობ, იმიტომ რომ ეს დეტალიზაცია აუცილებელია შემდეგი რამის გასაგებად. ესე იგი, D მატრიცას ეს არის არადიაგონალური, არადადებითი ელემენტებიანი მატრიცა. არადიაგონალური, არადადებითი ელემენტებიანი
სხვადასხვა მატრიცა გამოვიდა. ნახეთ, აქ მქონდა არაუარყოფითი მატრიცა, აქ მაგ უარყოფითი ელემენტებიანი მატრიცა. ეხლა შემოვიტანოთ ძალიან მნიშვნელოვანი ცნება, რომელიც პროდუქტიულობას ეხება და ჩვენ ეს ფუნდამენტალური ცნებები უნდა გავიტანოთ კურსის ბოლომდე, იმიტომ რომ ყოველთვის ამით იქნებით ესე იგი, გასაგებია. მე ლეონტიევის მოდელი უკვე ჩავწერე ორნაირად, მაგრამ თუ აქ ყველაფერი თითქოს და გასაგები იყო, აქაც ყველაფერი გასაგებია, მაგრამ მატრიცის ხასიათი შეიცვალა. ეხლა მე უნდა ვისწავლო ამისი და ამისით გაანალიზება. ამისთვის არის ძალიან ძლიერი ცნება, რომელსაც ქვია პროდუქტიულობა. პროდუქტიულობა სახელი, აი განტმახების წიგნში ამ ძალიან ფუნდამენტა, ეს ინგლისურადაც არის, გერმანულად გადავნილი, ალბათ მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო წიგნია მატრიცებთან დაკავშირებით, კოლოსალური მასალაა მოცემული. ეს ყველაფერი არის ყოველგვარი ეკონომიკასთან კავშირის გარეშე, მაგრამ ისე მოხდა, რომ პროდუქტიული შინაარსობრივი დატვირთი ძალიან დაემთხვა ეკონომიკაში ამ არსს, რომელიც ამ მატრიცაში დევს. რას ქვია პროდუქცია? დაუშვათ განსაზღვრება ერთი. თქვათ, ვიტყვით, რომ კვადრატული კვადრატული არაუარყოფით ელემენტებიანი მატრიცა კვადრატული გასაგებია, რას ნიშნავს? კვადრატული n სტრიქონი n სვეტი. ანუ ამას აღნიშნავენ n ამბობენ n რიგი, მაგრამ რა კი ორივე ერთნაირია, კვადრატულ მატრიცებში შემთხვევაში ამბობენ, რომ n რიგის მატრიცა გვაქვს. n-ი თუ 2-ს უდრის, მე მექნება 1 წევრი, 2 წევრი, 3 წევრი, 4 წევრი. დიაგონალი ეს არის და 2 არადიაგონალური წევრი იქნება. ვიტყვით, რომ ამ მატრიცა პროდუქტიულია, თუ არსებობა აი ასე ავნიშნოთ, მოკლეთი, აღნიშნა არის ასეთი, არსებობს ისეთი x არაუარყოფითი, არსებობს ისეთი არაუარყოფითი x-ი, ანუ წარმოებული პროდუქციების ვექტორი ყველა დარგში და არსებობს დადებითი ვექტორი w, ანუ ბოლო მოხმარების ვექტორი ისეთი, რომ x უდრის x პლუს w-ს. ეხლა მე მაქვს უკვე ამ ცნების შემდეგ სერიოზული კრიტერიუმი.
თუ ჩემი მატრიცა პროდუქტიულია, არაუარყოფითი ელემენტებიანი კვადრატული მატრიცა A პროდუქტიულია, მაშინ ყოველთვის მოიძებნება არანულოვანი x ვექტორი არაუარყოფითი და მოიძებნება ისეთი დადებითი W ვექტორი, რომ ლეონტიევის ეს მოდელი სრულდება. ესე იგი, პირველი დასკვნა აქედან. ლეონტიევის მოდელი, ანუ ის ეკონომიკა, რომელიც აღიწერება ლეონტიევის მოდელით, არის სიცოცხლესუნარიანი, თუ მისი მატრიცა არის პროდუქტიული. უსაშუალოდ ძლიერი ცნება, თუმცა მე ეს ყველაფერი ეხლა ნახოთ, მოდით ასეთი რამ, რადგან მე A და D მატრიცებს ერთმანეთს ვაკავშირებ და დაკავშირებულია ისინი ასეთნაირად, მაგრამ მე განსხვავებებიც მივთითე, ეხლა მოდით განსაზღვრება ერთი შტრიხს დავარქმევ ამას, იმიტომ რომ მსგავსებია. ვიტყვით რომ არადადებითი ელემენტებიანი D მატრიცა არის პროდუქტიული, ესე იგი დავწეროთ D მატრიცა D I უდრის 1-დან n-მდე არის პროდუქტიული, რომლის ელემენტები DIG როცა I არ უდრის G-ს, ანუ არადიაგონალური ამას ნიშნავს, I რო G-ს უდრიდეს, ყველაფერი დავაგდება დიაგონალზე. აი ასეთი არადიაგონალზე არადადებითი ელემენტებიანი მატრიცა, ანუ მოდით ასე ვთქვათ, უარყოფითი ელემენტებიანი მატრიცა თუ გვაქვს, დიაგონალზე რა ნიშნიანი დაჯდება, ვერ ვამბობთ ამას, მაშინ ასეთ. მაშინ ეს არის პროდუქტიული, თუ არსებობს ისეთი x და არსებობს ისეთი w, ისეთი რომ dx უდრის w-ს. აი ორი განსაზღვრება ძალიან გავს ერთმანეთს, მაგრამ განსხვავება უნდა მივთითოთ, ეს განსაზღვრება პროდუქტიულობის შესახებ ეხება A მატრიცას, რომელიც ელემენტებიც არის არაუარყოფითი, ნულიან დადებითი, კვადრატული, n-სვეტი და n-სტრიქონი, მაშინ არის პროდუქტიული, თუ მოიძებნება ისეთი x და ისეთი დადებითი w, რომ სრულდებოდეს ეს ლეონტიევის სტატიკური მოდელი. და მეორე განსაზღვრება ერთი შრიფტი D, ასევე კვადრატული მატრიცა არის პროდუქტიული, მაგრამ ამ კვადრატული მატრიცის არადიაგონალური ელემენტები არის უარყოფითი, თუ მოიძებნება x და მოიძებნება დადებითი, ისეთი რომ კმაყოფილდებოდეს აი ეს
კიდევ ერთი мотиваცია რომ გავაკეთო მე მოდით გავაკეთოთ ასეთი რამ ჯერ ისე ვიფიქროთ იმიტომ რომ რასაც ვიფიქრებ და ინტერპრეტაციას ვერ გავუკეთებ ჩათვალეთ რომ სერიოზული არ არის იმიტომ რომ სერიოზულ მეცნიერებაში არ შეიძლება არაინტერპრეტირებული ფრაზა წარმოიშვას რა პროცესთან გვაქვს საქმე ვაწარმოეთ დროის რაღაც მომენტში მოდი აგერ დავწერ x t ვექტორი t იყოს დრო მე დროს ავიღებ დისკრეტულს ესე იგი დროის ღერძი აქ მე შემიძლია ასე გავაკეთო ეს იყოს რაღაც საწყისი t0 შეიძლება 0-ია ვთქვა მე სიდიდეებს ვეძებ t0-ში t1-ში t2-ში და ასე შემდეგ tn-ში ბაკი ეკონომიკაზე გვაქვს საუბარი და დროის პერიოდზე გვაქვს საუბარი როგორც წესი ეკონომიკაში 1 წელი იღება ამიტომ მე შემიძლია tn-ი ავიღო როგორც 1 წელი ანუ ჩემი 1 წელი დაყოფილია დაუშვათ თვეების მიხედვით განსხვავებით ამისა აქ არის სერიოზული ნიუანსები ახლა მე შიგნით არ წავალ ჯერ იმიტომ რომ ამის დრო უნდა მოვიდეს მე ახლა ეკონომიკას ავწერ დისკრეტულ დროში მაგრამ მე შემეძლო ეკონომიკა მეწერა უწყლოდ დროში ამ შემთხვევაში ჩემი x-ი იქნებოდა ფუნქცია დროის უწყვეტი ფუნქცია ანუ ამ შემთხვევაში დრო დისკრეტული არ არის ამაში არის ნიუანსები მაგრამ ჩვენ ახლა ამ წუთში ამაზე შორს ნუწავთ მე ავხწერ აი ამაზე ესე იგი დროის რაღაც პერიოდში თქო t1-ში ვაწარმოებ პროდუქცია გასაგებია რომ დღევანდელი ნაწარმოები პროდუქცია უცებ ვერ მივარდება მოხმარებელებამდე, ვერ მივარდება სხვა საწარმოებამდე, რომლებშიც ის გამოიყენება, ამიტომ ხდება ისეთი რამ, რომ ამ პროდუქციის დახლამდე მისვლას, ანუ ლოგისტიკა გარკვეული ხო სწორია, მიწოდების პროცესია, შეიძლება შეფერხებები მოხდეს და ასე შემდეგ დაიდოეს ყველაფერი მარკეტებში, მოვიდა მყიდველი იყიდა. ესე იგი, გადის გარკვეული ციკლი დროისა. ესე იგი, პროდუქციის წარმოებამდე, მის საბოლოო მოხმარებამდე მისვლა და რეალიზაციის შემდეგ არის ციკლი დახურული, ისევე როგორც საწარმო დანიშნულებით, ამ საწარმოდან მიწოდებული ყველა სხვა საწარმოში, სადაც ეს პროდუქცია საჭირო, არის გარკვეული დრო და ამას ქვია ციკლი. თუ ჩემი ერთი წლის, რა კი ერთ წელზე ვსაუბრობ მე, ციკლში მრავალი ასეთი პროცესია, მაშინ მე შემიძლია სტატიკურ მოდელზე ვისაუბრო. მაგრამ თუ ციკლი ძალიან დინამიურია და ემთხვევა ამ დროის პერიოდს, მე მაშინ უნდა გავიხილო დინამიკური სისტემა. მე აქ თუ შეამჩნიე თქვენ დროები ყველგან მოვაცილე, იმიტომაც სტატიკური. ახლა მე მჭირდება დავალაგო მიმართება შემდეგი რამისა. ნახეთ, ლოგიკურად უნდა მივიდე ყველა ფორმულამდე. მე ვაწარმოე პროდუქცია, ანუ ეს არის x1 t პერიოდში, x2 t პერიოდში და ასე შემდეგ xn t პერიოდში. და იყოს მოდი დღეს ვაწარმოე სიტყვაზე. ეხლა დავიწყე გადატვირთვა, ჩამოვატარებ მთელ ქსელში, ქარხნებში, საწარმოებში და ასე შემდეგ, გავიდა გარკვეული დრო, ესე იგი, ამ ნაწარმოები პროდუქციის წარმოება ხდება
დროის შემდეგ მომენტში. ესე იგი, x t ეს არის x t plus 1 მომენტში plus w t plus 1 მომენტში. ლოგიკურია. აბა როგორ სხვანაირად. ესე იგი, რა გამოდის? მე უკუდინამიკური ამოცანა გამომივიდა. მე ვიხმარ დროის შემდეგ პერიოდში საქონელს და ცხადია, მე თუ ესენი ვიცი, ამის დათვლა, ანუ რა უნდა მეწარმოებინა გუშინ, რომ დღეს ეს მომეხმარდა, თავისუფლად შემიძლია მისი დათვლა. ესე იგი, იმისათვის რომ ჩვენ რაღაცნაირად მოვაწესრიგოთ დროში ეს ცვლილება, სხვადასხვა რეჟიმები უნდა განვიხილოთ. ზრდა ძალიან რთული პროცესია. აი ამ წიგნში, ჩემს წიგნში თანამედროვე უმაღლესი მაკროეკონომიკა, აქ ძალიან ღრმად არის განხილული ზრდის თეორიები, ყველა რეჟიმები. მე მინდა ამ წიგნამდე მივიდე ლექციებისთვის, მაგრამ ამას დაჭირდება ამ კურსის გარდა კიდევ 2 ოპტიმიზაციის მეთოდები და კიდევ ერთი საგანი, რომლის შემდეგაც მე აუცილებლად წავიკითხავ ამ წიგნს. მეორე ტომი, რომელიც გამოვა უფრო მომავალი წლის ბოლოს, მას სჭირდება შემთხვევითი პროცესები და ალბათობა და ეს კურსი ჯერ უნდა წავიკითხო, რომ მე აზრი კონდეს იმ წიგნის ბოლომდე მიყვანას, მასალები მაქვს, ხო? ესე იგი, ჩვენ ეხლა შეგვიძლია ვისაუბროთ ყველაზე უფრო გასაგებ რეჟიმზე ცვლილებისა, რომელსაც ქვია დაბალანსებული ზრდის რეჟიმი. ესე იგი, მე შემიძლია ვთქვა, რომ დაბალანსებული რეჟიმი ნიშნავს ისეთ რეჟიმს, როდესაც დროის ერთი პერიოდიდან მეორე პერიოდზე გადასვლისას ყველა სიდიდე იცვლება გარკვეული ზრდის ტემპით. ეს ტემპი მუდმივია. ესე იგი, მე რო ეს ჩავწერო, მე უნდა მოვიქცე ასეთნაირად. ეს მე პროდუქტიულობა აღარ დამჭირდება, ესეც აღარ მინდა, უკვე სურათი ასე თუ ისე აღდგენილი გვაქვს. ესეც არ მინდა, ეს კი დავტოვოთ. ესე იგი, მე შემიძლია შევწერო ასეთნაირად. ესე იგი, დროის პერიოდში x-ი, ეს არის რაღაც სიდიდე ამ ვექტორისა, გამრავლებული, ეს არის დაბალანსებული ზრდის ტემპი. ასევე შემიძლია ცხადია W-ს მიმართაც მოვიქცე, რომ W T ეს არის S T plus 1 W ასე იყოს, მე გადავალ ტედროს. ეხლა იმისათვის, რომ მე ვნახო რა ხდება ამ სისტემაში, მე უნდა გავაკეთო და გადავიდე მათში, შევიტანო ეს ყველაფერი
აი აქ x-ს მაგერ ჩაიწერება s w-ს მაგერ ჩაიწერება აი ეს, ოღონდ s t + 1-ში და აქ ჩაიწერება x s + t + 1 გამრავლებული x. ესე იგი, თუ მე ახლა ამას ყველაფერს გავყოფ x s t + 1-ზე, არ მინდა უბრალოდ ზედმეტი რო ვწერო, მე საბოლოო ჯამში შეიძლება მივიღო ასეთი რამ, რომ ამას ხშირად აღნიშნავენ როთი და მე ამას რო დავამსგავსო ეს ყველაფერი მე მექნება x-ი უდრის რო მინუს 1 აი ასე d მატრიცა მაშინ იქნება რო ანუ s მინუს a აი მე მივიღე დინამიკური მოდელის შემთხვევაში მატრიცა, რომლის ანალიზით შემდგომი უკვე პროდუქტიულობის თვალსაზრისით და ასე შემდეგ არის. ეხლა იმისათვის რომ მე წავიწიო წინ და სერიოზული საანგარიშო ინსტრუმენტები მქონდეს ხელში, მე აუცილებლად მჭირდება ასეთი თეორემა, ნახეთ, თეორემა ნიშნავს იმას, რომ მე რასაც დავწერ, ყველაფერი უნდა დავამტკიცო. ხას უსვა. ეკონომიკაში არაფრის თქმა არ შეიძლება თუ მას თქვენ არ დაამტკიცებთ. დანარჩენი ეს უკვე ქართველი ექსპერტების საქმეა და ვითომ ეკონომისტების საქმეა. არაფრის თქმა, რომლის ინტერპრეტაცია და ახსნა თქვენ ფორმალურად არ შეგიძლიათ, არ შეიძლება. ამიტომ ჩვენ საბოლოოდ მივდივართ, ნახეთ, უკვე მაქვს სერიოზული ცნებები, რომელიც მატრიცების პროდუქტიულობას ეხება. ეხლა მე მჭირდება ის ფუნდამენტალური თეორემა, ანუ ის მტკიცებების ნაკრები, რომელიც მე სერიოზული ნაბიჯის გადადგმის საშუალებას მომცემს. ეხლა მე ამას ყველაფერს წავშლი. მე მქონდა გადაწყვეტილი, რომ ამ თეორემის ყველა პუნქტი 4 ბიჯია ძირითადად დამემტკიცებინა, მაგრამ ამ ეტაპზე გადავიფიქრე, იმიტომ რომ მე მინდა არსებზე გავამახვილო ყურადღება, ჩვენ შევალთ ფორმაში, როდესაც მე უფრო რთულ რაღაცებს დავამტკიცებ, მაგრამ დამტკიცება არ არის მხოლოდ ტექნიკა. დამტკიცება არის იმის არსებში წვდომა, რომელსაც ჩვენ ვიხილავთ იმ საკითხის არსებში. ამიტომ ეს ყოველთვის უდიდესი მნიშვნელობა აქვს. ერთ პარალელს გავავლებ. საქართველოში მსოფლიოში ცნობილი მათემატიკური სკოლები იყო, იცით ეს კარგად, მე მგონი უნდა იცოდეთ, ახალგაზრდებმა თორე უფროსმა იციან და იქ იყო ძალიან მაღალი დონის საგნები, მათ შორის კლასიკური მათემატიკური ანალიზი. ვიხდი, ეხლა იქეთ კი მაქვს კალკულუსები ნანახი, მაგრამ
ყოფილიყო საქართველოში კალკულუსი, ვერ წარმოვიდგინე, რომ იქედან შეიძლება წამოღებული იყო კალკი. რა არის კალკულუსი? კალკულუსი არის გამოშიგნული მათემატიკური ანალიზი დამტკიცებების გარეშე, ძალიან ზერელე წიგნი, რომელსაც ასწავლიან ჩვენ კურსი, ჩვენ სტუდენტებს. საქმე ის არის, რომ მათემატიკა იმდენად ლოგიკურია და რა კი მე საუბრობ მეცნიერებაზე, რომელსაც ქვია ეკონომიკა, ესა ძალიან მკაცრია, თუ ჩვენ სერიოზულად ვუდგებით ამას, კალკულუსების დონე არ გამოგვადგება ჩვენ არ გამოგვადგება, მე ამას ვუძახი ეგრეთ წოდებული კუკ-ბუკ. იცით თქვენ მზარეულები, ქალბატონები როგორ აკეთებენ გარკვეულ სადილებს, ხო? მათ აქვს ჩამოწერილი რეცეპტები, რეცეპტებში წერი ეს ასე. თუკი მე ამ უსერიოზულებს რამეს ასე გეტყვით, რომ ამის მერე ეს დაწერეთ, ეს იქნება კუკ-ბუკი, ანუ ეს არაფრით არ იქნება განსხვავებული იმ სამზარეულო რეცეპტზე და სპეციალისტი არ შეიძლება რეცეპტებით მოქმედებდეს. მან არსი თუ არ იცის სპეციალისტი არ იქნება, თორე არავის არ მოეთხოვება ეხა ეკონომიკა იცოდეს პროფესიულ დონეზე. მაგრამ ვინც ეკონომიკური სპეციალობა დაამთავრა და ეკონომისტობაზე აქვს პრეტენზია, მან ეს ყველაფერი უნდა იცოდეს სპეციალისტის დონეზე. ამიტომ ეხლა მე ვაყალიბებ ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს თეორემას, მისი შინაარსობრივი მხარე რა არის, ჩვენ ამის ანალიზის საშუალება გვექნება და ჩვენ ნახავთ თუ რამდენად ღრმა დასკვნების გაკეთება შეიძლება. თქვათ თეორემა 1. თქვათ B არის კვადრატული n განზომილებიანი მატრიცა არადიაგონალური უარყოფითი ელემენტებით. მაშინ შემდეგი მტკიცებები ეკვივალენტურია. მოდი მე ავიღებ აქ რომ პირდაპირ ზუსტად ჩავგავაკეთო ფორმულირება. პირველი მტკიცება პირველი. დავარქვათ ამას თუ გნებავთ თვისება, მნიშვნელობა არ აქვს. თავარი ის არის, რომ თეორემა ამტკიცებს ამას. არსებობს ისეთი x-ი და არსებობს ისეთი w. ეს არის მეტი ანტოლი ნულზე, ეს არის დადებითი. ამაზე უკვე შევთანხმდით, რატო ასე. ისეთი რომ dx-ი უდრის w-ს. აი მტკიცება. ანუ ეს მტკიცება იგივე არის, რომ d მატრიცა არის პროდუქტიული. აბსოლუტურად კაი რამეა, ნახეთ, მე მაქვს უკვე კრიტერიუმი. ისეთი დადებითი x-ი და ბოდიში არაუარყოფითი x-ი და ისეთი დადებითი w-ები არსებობს, რომ ეს უდრის ამას. ყველაფერი წესრიგშია. კარგია. მეორე. მტკიცება ნომერი 2.
ნებისმიერი ეს ნიშნავს ყოველი თითეული ნებისმიერი W არაუარყოფითი ნებისმიერი არაუარყოფითი W-სათვის არსებობს ისეთი X-ი ისეთი რომ DX-ი მტკიცება ის არის რომ ეს ორი რამ ერთმანეთის ეკვივალენტურია თუმცა ეს მარტო არა ნახეთ მოდი გავყვეთ არსებობს ორი ვექტორი ერთი არაუარყოფითი მეორე დადებითი რომელიც აკმაყოფილებს ამ განტოლებას და ეს შესანიშნავია ეს პროდუქტიულია სისტემა იმუშავებს ნებისმიერი დადებითი გამოშვების ვექტორისათვის ყოველთვის არსებობს ისეთი წარმოების ვექტორი x1 x2 და ასე შემდეგ რომელიც აკმაყოფილებს აი ამ განტოლებას გინდეს მithქვამს ორივე ერთნაირი მესამე მტკიცება დადებითი D მატრიცისთვის მისი თანმიმდევრული მთავარი მინორები ყოველთვის დადებითი მატრიცისგან ჩვენ რა მატრიცა გვაქვს ჩვენ გვაქვს ასეთი მატრიცა აქ ასე აი ასეთი D მატრიცა მაქვს ხოლმე ცხვილი თავარი მინორები ამის ანუ მე რო ჩავწერო ასე D დეტერმინანტი სწორ ცხრილებში წერენ მინორი რა არის აქედან თუ ერთი ელემენტი მაქვს ეს იქნება თუ მე გამოსკვეთა მინდა რომელისა უნდა გამოვკვეთო და ქვე სისტემაში რაც დარჩება ის იქნება მინორი და ასე შემდეგ მე ვწერ D1 D1 2 და ასე შემდეგ D1 და ასე შემდეგ DN1 ბოდიში K იყოს ზოგადად K1 K ბოდიში DK2 DK სადაც K არის ერთიდან n-მდე ესენი ყველა არის დადებითი თანმიმდევრული მე ხა უნდა დავიწყო D1-დან წავყე ბოლოში და ყველა თანმიმდევრული მინორი იქნება დადებითი მეოთხე მტკიცება შემდეგ ლექციაზე უკვე 4.5 მეტრიანი დაფა იქნება, ამიტომ ამდენი წაშლები აღარ დაჭირდება, ყველაფერი იქნება დაფაზე. მეოთხე მტკიცება ძალიან გავს მესამე მტკიცებას, ოღონდ საუბარია მთავარ მინორებზე. არა თანმიმდევრულზე, არამედ ნებისმიერი რო ავიღო, ის დადებითია. ესე იგი მეოთხე მტკიცება მე მეუბნება რომ D მატრიცის რაღაც K ნებისმიერი K რო ავიღო რომელიც არის 1-დან n-მდე მისი და
ნებისმიერი ინდექსები რო ავიღო i1 i2 უბრალოდ i1 ან აი ასეთნაირად k1 i2 k2 და ასე შემდეგ რომელ სტრიქონზეც და რომელ სვეტზეც არ უნდა ავიღო მე მინორი, ისინი ყოველთვის დადებითი იქნება. აი, ეს არის, მოდი პირდაპირ შეიძლება დავწეროთ, თუმცა ამ ინდექსებმა არ გაგაკვირვოთ, ესე იგი დეტერმინანტი. მოდი ასე დავწერ. პირველი რატომ ავირჩიე ასეთი ინდექსები? ამით მე უბრალოდ მინდა უჩვენო, რომ თუ აქ მე დავალაგე k იცვლება 1-დან n-მდე, აქ მე შეიძლება არჩევა გავაკეთო ნებისმიერის. ამიტომ ასეთი სტანდარტული მიღება არის ასეთი და ბოლოს მე მექნება d i k i1 d i k i2 და ასე შემდეგ d i k d ბოდიში i k და ეს იქნება ამის დამტკიცება არ არის მარტივი საქმე 4 ბიჯია გასაკეთებელი საკმაოდ სერიოზული მსჯელობებია იგი მტკიცდება ეგრეთ წოდებული ინდუქციის მეთოდით ინდუქციის ბაზა არის აი ეს ენი უდრის ერთს მე ინდუქციას განვახორციელებ ენის მიხედვით და ჩემი ბაზა იქნება ენი უდრის ერთს ანუ მე დავიწყებ ამ სისტემის განხილვას როცა ენი უდრის ერთს ენი როცა უდრის ერთს ხადია მე მექნება x 1 d 1 და აქეთ მექნება w1 და იქ კიდე მექნება არაფერი. ერთი შემთხვევაში მე მეტი არაფერი არ მექნება. მაშინ d1 რაკი x1 არის არაუარყოფითი, w1 არ შეიძლება იყოს უარყოფითი, ან ნული, მაშინ არ აქვს განხილვას აზრი, მაშინ მე ვჩება რომ d1 უდრის მეტია ნულზე. აი ენი უდრის ერთი შემთხვევაში მე ვამტკიცებ, რომ d1 აუცილებლად მეტი უნდა იყოს ნულზე. ენი უდრის ნულს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მოდით ეხლა ამ დამტკიცებებს მე გამოვტოვებ, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული ნაბიჯებია გადასადგმელი, ეხლა ჩვენ რომ არ დავიბნეთ და არ ავიშალოთ და მე თქვენ არ გადაგღალოთ, ის რაც მე ეხლა მოგეცით თქვენ, კარგად გასააზრებელია, კარგად, იმიტომ რომ მე შემდეგ ლექციას დავიწყებ ამ თეორემის დეტალური ანალიზით, ნახეთ თუ მე ეს თეორემა დავწერი ასე და ვერაფერი ვერ მივამატე, სერიოზული მიდგომა არ არის. მე ეს ყველაფერი თითებზე უნდა ვაჩვენო, დეტალურად უნდა გამაანალიზო ყველაფერი და პირველი დიდი ანალიზისთვის გამოვიყენო. რატომ ჩავარდა საბჭოთა ეკონომიკა,
რატომ ვერ იმუშავა მან, სად იყო პრობლემები, დარწმუნებული ვარ, რომ არც ერთ თქვენგანს ამის შესახებ გაგონილი არ აქვს, იმიტომ რომ ეს არის წმინდა მეცნიერული მიდგომა, რომელსაც ჩვენ დავასაბუთებთ, აქ მე რაც ვთქვი, ხელსაც ვერავინ ვერაფერს ვერ მოკიდებს. რატო? მე ვთქვი, რა აბსტრაგირება მოვახდინეთ, ეს აბსტრაგირება, რომ გარკვეული ომის შემდგომი 30 წელი შესანიშნავად მუშაობდა და ამაზე აეწყო იაპონიის სასწაული, ომის შემდგომი ევროპის ეკონომიკები, ყველა პროგრამა ამითი მოწმდებოდა, მაგრამ მე აღარ იმუშავა, მოდელს დაჭირდა მოდერნიზირება, რა იყო ცვლილების მიზანი, ბოდიში, განმაპირობებელი. ჩვენ ამასაც ავხსნით და ვნახავთ ეკონომიკის ხასიათის შეცვლამ გააჩინა პირველი ბზარი, რომ ZEGX-ზე ეს რომ თავარი ჰიპოთეზა ლეონტიევისა დადგა ეჭვქვეშ. როდესაც ეკონომიკა იზრდებოდა თანმიმდევრობით, მოცულობები იზრდებოდა, მოხმარება, წარმოება, ფარდობითი დანახარჯები, ანუ ერთეულზე მოსული დანახარჯები მეტნაკლებად მუდმივი იყო წლების განმავლობაში. შემდეგ ეს ეკონომიკა 80-იანი წლების ბოლოს და 90-იანებში შეიცვალა, როგორ იცით? მრავალფეროვნებაში და ხარისხში გადავიდა აქცენტი. როგორც კი ასეთი მრავალსახე ეკონომიკა გახდა, ეს არის ლეონტიევის თავარი ჰიპოთეზა დაექვემდებარა ჯერ ეჭვს, მერე კი მოდერნიზირებას. მე ძალიან გთხოვთ, ყურადღებით ნახეთ ეს ჩანაწერი, გაიაზრეთ ყველაფერი, იმიტომ რომ ამ თეორემაში არის ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი რამ, რომელსაც ჩვენ სხვადასხვა დონეზე გამოვიყენებთ და ეს თეორემა მე საშუალებას მომცემს ორი რამისა. გამაანალიზო და გიჩვენოთ მათემატიკურად, რატომ ვერ იმუშავა საბჭოთა სისტემამ და ეს ყველას ეხება, არ არის მხოლოდ საბჭოთა სისტემაზე, იმიტომ რომ რასაც მე გავაკეთებ იდეოლოგიასთან არაფერ კავშირში არ არის, ჩვენ ხსნით ეკონომიკას, რომელსაც აქვს დანახარჯების მატრიცა, ჩვენ უკვე ვიცით პროდუქტიულობის ცნება, ჩვენ უკვე ვიცით რა შემთხვევაში შეიძლება იყოს სისტემა თავსებადი, კონდეს ამონახსნი, თანაც კონდეს ისეთი ამონახსნი, რომელიც მაინდა-მაინც საჭირო დუბლივეს იძლევა და ასე შემდეგ. ამიტომ გასააზრებლად საკმარისი მასალაა, შემდეგი 4 შაბათისთვის კი ჩვენ პირველ სერიოზულ ანალიზს გავაკეთებთ და გადავალთ უკვე სხვა თეორემაზე, რომელიც ასევე ფუნდამენტალურია. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. კარგად გრძანდებოდეთ. მიხარია რომ ძალიან ბევრი ადამიანი უსმენს და ნახულობს ამ ლექციებს. მე მსოფლიოს თითქმის ყველა წამყვანი უნივერსიტეტების ლექციები ვიცი ეკონომიკის სფეროს რაც ეხება, მე არასდროს არ მინახავს არსად რომ 13,000 კაცს ენახოს რომელიმე თუგნებად. ეს ჩემთვის არის უდიდესი სიხარული და უდიდესი პასუხისგებლა და ეს მიუდითებს იმაზე თუ რა დონის მოთხოვნა არის საზოგადოებაში პროფესიულ საუბარზე, ძალიან სერიოზულ თემებზე, იმიტომ რომ ადამიანებს ამოუვიდათ ყელში ის მარაზმი, რასაც მას 33 წელი ამყოფებენ. უღმესი მადლობა, ღმერთმა მოგწეს ძალა გვეყოს ბოლომდე, რომ გავიაროთ ყველა საჭირო კურსი. მადლობა დიდი.